შემოგვიერთდა ოფთალმოლოგი, ვიტრეო რეტინალური ქირურგი ბატონი შაულა სხილტლაძე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ მხედველობასთან დაკავშირებული პრობლემების შესახებ, რასაც იწვევს ისეთი დაავადებები, როგორიცაა კატარაქტა, გლაუკომა და ასე შემდეგ. მოგესალმებით ბატონი შაულა. მადლობა ჩვენთან მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა. უნდა ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ გაუფრთხილდეთ ჩვენს თვალის ჩინს. მით უმეტეს მაშინ, როდესაც ასაკი გვემატება და დავიწყოთ იმით, თუ რომელი არის ყველაზე გავრცელებული დაავადებები ასაკობრივი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის უნდა დავიწყოთ არის კატარაქტა. კატარაქტა არის ადამიანის თვალში არსებული ბროლის შემოღრევა, რომელიც ძირითადი მიზეზი განვითარების არის, რა თქმა უნდა, ასაკი. მაგრამ შეიძლება განვითარდეს, ვთქვათ, იყოს თანდაყოლილი, რომელიც ახალგაზრდებს ემართება, შეიძლება განვითარდეს რაღაცა ინფექციური დაავადებების ფონზე, შეიძლება განვითარდეს დიაბეტის ფონზე, შეიძლება განვითარდეს ტრავმის შედეგად, შეიძლება განვითარდეს სხვადასხვა დასხივების შედეგად და ასე შემდეგ. მრავალი მიზეზი აქვს, მაგრამ ყველაზე ხშირად ხდება უფრო ხანდაზმულ ადამიანებში. რა არის მისი სიმპტომები? ყველაზე ხშირი სიმპტომი არის ბურუსი. ანუ ადამიანები იძახიან, რომ მე დამებინდა მხედველობა, ვხედავ ბურუსში და ამის ფონზე მოგმართავენ ექიმს. რაც შეეხება ვიზუალურადაც თვალსაჩინო არის ეს. ვიზუალურად თვალსაჩინო იმ შემთხვევაში თუ უკვე ძალიან შორს წასული, ამიტომ ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ პაციენტებს, რომ საწყისი სიმპტომების გაჩენის ფონზეც კი უნდა მოგმართონ, იმიტომ რომ ადრე იყო ეს ტენდენცია ელოდებოდნენ, ექიმებიც კი ეუბნებოდნენ პაციენტს, რომ უნდა დაელოდო დამწიფებას და მერე უნდა მოხვიდეთ, მერე უნდა გაიკეთო ოპერაცია, იმიტომ რომ მაშინ კეთდებოდა ოპერაციები დიდი განაკვეთით და მოსახერხებელი იყო ამ მწიფებროლის ამოღება. დღეს ჩვენ ვაკეთებთ ოპერაციებს 2 მილიმეტრიანი განაკვეთიდან, ანუ ეს არის ულტრაბგერით, ეს არის ნანოლაზერით, ანუ ყველაზე დამზოგავი ტექნოლოგიებით ჩვენთან კლინიკა ახალმზერაში. ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით კეთდება ეს ოპერაცია ამერიკული ხელოვნური ბროლებით და რა ვიცი, ყოველთვის ხელმისაწვდომია, რადგან ჩვენ მონაწილეობთ საყოველთაო სისტემაში, ჯანდაცვის სისტემაში და ეს სფერო ზოგადად საქართველოში ძალიან არის განვითარებული. ძალიან განვითარებულია, ჩვენი სამინისტრო გვერდში გვიდგას და ამას ყველაფერს მაქსიმალურად ვაკეთებთ. დიახ, ბროლის შემღრევა რას ნიშნავს? აი მაინც ისე ჩვენთვის გასაგებ ენაზეც რომ ბროლის შემღრევა მარტივად რა გიხსნათ, ან ჩვენ გასაგებ ენაზე ბროლი არის ესეთი გამჭვირვალე სხეულაკი, რომელიც წესდარიგით არანაირი შემღრევა არ არსებობდეს და იმის გამო რომ ესე ვთქვათ ჩვენ ასაკში შევდივართ, მასში არსებული ნივთიერება, რაც არის შიგნით თვითონ ბროლში, ის იმღრევა და თეთრდება და ანუ აღარ ატარებს სხივს, ანუ შუქი რო შემოდის, ბროლში ვეღარ გადის და აქედან გამომდინარე ჩვენი გამოსახულება რაღაცას რო უყურებთ, ან ბურუსშია, ან თუ ძალიან დამწიფდა ეს ბროლი, საერთოდ ვეღარ ვხედავთ. გასაგები, ანუ მკურნალობასაც შეეხება, მკურნალობა არის მარტო ქირურგიული, არანაირი წვეთები, არანაირი ტაბლეტები ამას არ შველის, როცა ადამიანს ეს დაავადება ემართება. თუნდაც საწყის სტადიაში. თუნდაც საწყის სტადიაზე აუცილებელია მიმართოს ექიმს, რომ უკვე ქირურგმა გადაწყვიტოს არის ამჟამად უკვე საოპერაციო თვალი თუ თქვათ მოგვიანებით და დავიბაროთ კიდე კონტროლზე რომ მე გავუკეთოთ ოპერაცია. თუმცა ოპერაცია ძალიან საჭირო და ყოველთვის აშინებს ადამიანს და ნუ არ არის სასიამოვნო. რამდენად რთულია ეს ოპერაციები, რამდენად ხანგრძლივია და რამდენად შეიძლება მოყვეს გართულება და ნებისმიერი ოპერაციის შემთხვევაში აღდგება მხედველობა სრულად თუ არის გამონაკლისის შემთხვევები რომ შეიძლება ვერ აღდგეს. იცით რა არის, ანუ კატარაქტის შემთხვევაში ოპერაციები დღეს ძალიან დაიხვეწა, ანუ ტექნოლოგია იმდენად განვითარდა რომ დროც საჩქარდა, დაახლოებით ჭირდება ნუ უხეშად რო გიხართ ალბათ 10 წუთი მთელ ოპერაციას პაციენტის დაწოლიდან სახლში გაშვებამდე. და რაც შეეხება მაშინვე სახლში უშვებთ? იმავე დღეს მიდიან სახლში, ანუ ჩვენთან პაციენტები ამბულატორიულ რეჟიმში იკეთებენ ოპერაციებს და იმავე დღეს შეუძლიათ სახლში წავიდნენ. ოპერაცია მორჩება თუ არა, მიდიან სახლში. ყინულთან არის ეს დაკავშირებული ამ სიამოვნო შეგრძნებასთან? იმიტომ რომ თვალის გაყუჩება ხდება როგორც წვეთებით, ანუ არანაირი ნემსები არ ჭირდება, დღევანდელი ტექნოლოგია კიდე ერთხელ მედიკამენტებიც ისეთია, რომ ძალიან კარგად ყუჩდება, დრო სადღაც 10 წუთი გჭირდება, რაც შეეხება რეაბილიტაციას. მეორე დღეს უკვე იწყებენ პაციენტები დანახვას, ასე ვთქვათ, გააჩნია შემთხვევაში თუ კატარაქტა ძალიან რთული მწიფეა, მაგას გონებით თავისთავად იმ მწიფე კატარაქტას რეაბილიტაცია შეიძლება ერთ თვე დაჭირდეს, მაგრამ თუ მარტივი კატარაქტა იყოს, სადღაც დაახლოებით ერთ კვირაში სრულად რეაბილიტირებულია თვალი, ან პაციენტს შეუძლია უკვე და ჩვეულებრივ იყოს სამსახურში იაროს, ყველაფერი გააკეთოს, ანუ არანაირი პრობლემა არ შეიძლება. რადგან თქვენ ბრძანეთ, რომ რა თქმა უნდა ნებისმიერი ექიმი, ნებისმიერი მიმართულების იძახის და ეს ცხადია, რომ დასაწყისშივე აუცილებელია, რომ აღმოიფროს. აი კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ, რა არის პირველი გამომწვევი მიზეზი, რომ ჩვენ მოხდეთ, რომ შეიძლება ეს პრობლემაა და ექიმის კარგი გონოს, რომ რაღაც დაღრილობა, რაღაცა წნევაა და მიხვდეთ, რომ ეს სხვა რამეა და სასწრაფოდ მივიდეთ ექიმთან. ანუ პირველი სიმპტომები ძირითადად არის მაინც ხედლობის დაბინდვა. ანუ ეს არის ვთქვათ, რომ რაღაცა ბუნდონათხე და ბუნდონათხე და ადამიანი, უფრო ხარისხი უფრთხდება მხედველობის და ეს არის ხოლმე. შავი წერტილები რაღაც. შავი წერტილები კიდე სხვა რაღაც სამახასიათებელია. ის უკვე ბროლის უკან არის მინისებრის სხეული და მინისებრის სხეულის შემგროვებია, რომელსაც კიდე ცალკე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნიშანია, თუ ადამიანს გაუჩნდება ვთქვათ შავი წერტილები თვალში ხედავს, რომ მცურავი წერტილები აქვს, ხო? აი მანაც აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, არა აქვს მნიშვნელობა ახალგაზრდაა თუ ასაკში, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს ესე ვთქვათ საშიში ნიშანი იმისი, რომ ვთქვათ ბადურაზე სადღაც ბადურა დაზიანდა, გაჩნდა ნახევი და იმ ბადურის ნახევიდან ესე ვთქვათ ან სისხლი ჩაიღო არა, ან რაღაც ესეთი მიხდება უჯრედების მიგრაცია მისებს ხელში და აქედან გამომდინარე ხედავენ ამას. მე მოდიან ჩვენთან, ჩვენ ბადურის სპეციალისტები ამას ვნახულობთ
და ვამაგრებთ სპეციალური ლაზერი გვაქვს, რომელთაც ხდება აი ამ არსებული თუ გაჩნდა ნახევი იმის დამაგრება, მაგრამ თუ არ მოვიდა დროულად, მაშინ პაციენტს ემართება უკვე ბადურის ჩამოცლა ან ჩამოშლა, არ ვიცი, ყველა როგორც ბადურის ჩამოშლაზეც ვისაუბრებთ, დიაბეტის შემთხვევაში არის ხოლმე თვალის ხებელობის დაქვეითება და დიაბეტის ხანგრძლივობასთან ერთად ასევე იზრდება რისკი, რომ სხვადასხვა დაავადება განვითარდეს. რა დაავადებებზე არის საუბარი, ეს რომ გვიტყვათ? დიაბეტური რეტინოპათია. დიაბეტი ძალიან აზიანებს თვალს, დიაბეტის როგორც ტიპი 1, ტიპი 2, მაგრამ უფრო აგრესიულად ტიპი 2-ის დროს ზიანდება ხოლმე თვალი, უფრო ჩქარა. ტიპი 2 თქვენიც რო ვითარდება ადამიანს უფრო შემდგომ ეპიზოდზე არა თქვა დასაწყისში და დაბადებიდანვე და ანუ უფრო აგრესიულად მიდის ხოლმე თვალის დაზიანება და თვალის დაზიანებას რაც შეეხება ჩვენთვის ყველაზე საშიში დაზიანება არის ხოლმე რაც უფრო რთულია საკურნალოდ არის როცა უკვე სისხლი იქცევა თვალში როცა უკვე ბადურაზე იზრდება ახალი სიზარღვები და ეს ახალი სიზარღვები იწვევს ბადურის მოჭიმვას ასე ვთქვათ მუქაჩვას და შემდგომში ავითარებს ბადურის ტრაქციულ ჩამოცლას და ამიტომაც ამ პაციენტებს ჭირდება ხოლმე ქირურგიული ჩარევა და არის კიდე პაციენტები ვისაც დასაწყისი აქვს დიაბეტური რეტინოპათიის ანუ არსებობს ორი ფორმა არსებობს არაპროლიფერაციული უფრო მარტივი და პროლიფერაციული. აი ამ არაპროლიფერაციულს შედარებით შეიძლება თვალი მიადევნო და დააკვირდე, მაგრამ პროლიფერაციული რომელიც არის, იმას უკვე ჭირდება თვალში ინექციების გაკეთება, სპეციალური ნივთიერება შეყავს თვალში, რომელიც ესე ვთქვათ, იწვევს მცირე დაზიანებული სიზარღვებიდან სისხლის გაჟორვა, საიდან წყდება იმის ესე ვთქვათ რეგენერაციას, ან ასევე გვაკეთებთ ლაზერულ მკურნალობას. დასაწყის ეტაპზე თუ მოვა პროლიფერაციულიც რომ იყოს და რომ მოვიდეს დასაწყის ეტაპზე, ექვემდებარება, იმიტომ რომ კურნალობთ ნემსით და კურნალობთ ლაზერით. ამ სპეციალურ ლაზერით ხდება ბადურის მოწვა იმ არეების ცენტრალური ზონის გარდა, რომ ადამიანს ესე ვთქვათ ძირითადი მთელი კონცენტრაცია თვალში არსებული ჟანგბადის წავიდეს ცენტრში და ცენტრი იკვებოს და ესე ვთქვათ ამითი განმოვითაროთ განვითარება იმ ახალგაზრდილი სიზარღვების. იცით რა მინდა თუ თქვენ ახსენეთ უმეტეს შემთხვევაში ეს არის ასაკი და შეიძლება ინფექცია სხვა გამოუწვევი მიზეზები თუ შეიძლება არსებობდეს, რამაც უფრო ახალგაზრდა ასაკში წარმოაჩინოს პრობლემა ან დააჩქაროს ამ დაავადების გახშირება. დიაბეტთან დაკავშირებით? ზოგადად. რა თქმა უნდა არსებობს, ანუ ძირითადად ანუ ყველაზე ხშირად ანუ ახალგაზრდები თუ მოდიან, ახალგაზრდებში არის ხოლმე მაგას ვთქვით, ახალგაზრდებში არის ხოლმე, თქვა შეიძლება იგივე კატარაქტა იყოს, რომელიც არის თანდაყოლილი, ან შეიძლება იყოს ძირითადად არის ხოლმე ტრამული, ანუ ტრამვის შედეგებია. უბრალოდ უნდა მოუფრთხილდნენ ახალგაზრდების თავის თავს, ანუ ბევრი დადის რაღაც ეს საშიშ სპორტზე, ბევრი ექსტრემალი ყავს ამ შემდეგ და ამიტომ რაღაცა არის სპეციალური დამცავები რაღაცები რომ თავი დაიცვანო რაღაცა აირიდონ თავიდან ესეთი და რამდენად შეიძლება გამოუწვევი მიზეზი იყოს ან შეიძლება ხელშემწყობი დაავადების დაუშვათ აი მუდმივად დაღლა მუშაობა კომპიუტერთან ჯდომა კითხვა გადაღლა მხედველობის ეს უფრო არის გამოუწვევი შრალი თვალის ესე ვთქვათ გამოუწვევი და ესე ვთქვათ განმძაფრებელი ხო ხელშემწყობი იმიტომ რომ ჩვენ რო თითქოს გაჯეტებთან მუშაობთ ჩვენი თვალი ძალიან იღლება და დაქვეითებას არ იწვევს მხედველობის მხედველობის დაქვეითებას იწვევს იმის ფონზე რომ ჩვენი ცრემლის ხარისხი ფუჭდება და ხედავთ უფრო ბურუს შავად ყველას ქონე რაღაც ბურუსი გადაეკრება თვალზე თელს გაისმევს და კარგად ხედავს ხო? მაშინ შეგვიძლია ჩავიწვეთოთ ხო? შესაბამისად არსებობს წვეთები, მაგრამ ამასაც ცოდნა ჭირდება რომელი წვეთ ჩავწვეთოთ. ანუ წვეთს ყველას თავის ფორმულირება აქვს და აქამდე რომ მივიდეთ, მაგალითად ჩვენთან კლინიკაში არსებობს თვალის ზედაპირის ცალკე დეპარტამენტი, ცალკე აპარატური, სადაც ხდება განსაზღვრა ცრემლის ოსმოლარობის, როგორია ესე თქვა ცრემლის დაშლის დრო, მთელი აპარატურა, რომელიც გვეუბნება, როგორია ადამიანის მეიმობის ჟირკვლის ფუნქცია, სტრუქტურა და უკვე ამის შემდეგ აი ესეთი ანალიზი რო ჩატარდება ამ აპარატურაზე, ექიმი გეტყვით კონკრეტულად რა გესაჭიროებათ, თბილი კომპრესები თუ რომელი ტიპის წვეთი თუ კიდე დამატებით სპეციალური პროცედურები, რომელიც არის მაგალითად იქ AB-Max-ი და IPL და ამ შემდეგ, რომელიც არის უმაღლესი ბოლო ტექნოლოგიები შავ თვალში. დიაბეტის თემა რო წამოვწიოთ წინ, რას მიაქციონ ყურადღება დიაბეტიანებმა რომ არ გააჩერონ დიაბეტიანებში ყველაზე ანუ უბრალოდ მიაქციოს დიაბეტიანმა და მისმა ენდოკრინოლოგმა ყურადღება არის ენდოკრინოლოგთან როცა მიდის პაციენტი და იგებს რომ მას შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 აქვს აუცილებლად უნდა გააგზავნონ ის პაციენტი პირდაპირ ოფთალმოლოგთან პირდაპირ როგორ იმავე დღეს თუ არა თქვა მეორე მესამე დღეს რომ შეამოწმოს შეიძლება არაფერი საანგაშო ახდებოდეს მაგრამ ოფთალმოლოგი იმას ეტყვის რომ თქვა კონტროლზე მოხდა 3 თვეში 6 თვეში ამას ოფთალმოლოგი განსაზღვროს თავარია რომ ჩვენმა კოლეგებმა ჩვენთან ეს პაციენტები გამოაგზავნონ რომ იყოს ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ დანარჩენი უკვე პაციენტმა უნდა არეგულიროს მისი შაქრის დონე სისხლში რაც ჩვენთან ძალიან მოუწესრიგებელია ჩვენ და სამწუხაროდ მაგრამ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ პაციენტებს აუხსნათ ეს რამდენად ვერაგი და საშიში დაავადებაა და აქედან გამომდინარე გონია რომ უფრო მეტად ინდომებენ ჩვენთან კონსულტაციის შემდეგ და უფრო არეგულირებენ და აწესრიგებენ ამ პრობლემას. დიახ, ბატონ შალვა, ასევე გვინდა ვისაუბროთ გლაუკომის შესახებ, ეს არის დაავადება, რომელიც სიბირმავეს იწვევს, ხო? თუ კი არ მიექცა ყურადღება. რა დაავადებაა თქვენ რომ გითხრათ და რამდენად ექვემდებარება მკურნალობას, ასევე თუ კი საწყის ეტაპზე და სტადიაზე. გლაუკომა არის ძალიან ვერაგი დაავადება, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან უსიმპტომოდ მიმდინარეობს, ან თვალში წნევა იმატებს და იმდენად უსიმპტომოდ მიმდინარეობს, რომ პაციენტები სანამ არ დაკარგავენ
პერიფერულ მხედველობას იქამდე ექიმთან არ მიდიან, როცა უკვე ავტყობენ პერიფერული მხედველობა დაეკარგათ, მე მიდიან ექიმთან. ეს არის თვალში არსებული მაღალი წნევის ფონზე განვითარებული მხედველობის ნერვის დაზიანება. ანუ კურნალობასაც შეეხება კურნალობა არის, აქაც არის მედიკამენტები, რამოდენიმე ჯგუფის მედიკამენტებია, რომელსაც პაციენტს უნიშნავთ დასაწყისში, რომ წნევამ დაიწიოს. თუ წნევა არ დაიწევს თავისთავად, მე არსებობს სხვადასხვა ტიპის ქირურგიები, ანუ არსებობს თქვა ოქროს სტანდარტია ტრაბეკულექტომია, ეს ოპერაცია, მაგრამ არსებობს მე რიგი თვალის შუნტები, არსებობს სპეციალური ლაზერები, რომელთაც ხდება აი ამ ესე ვთქვა იმ წყაროს მოსპობა, საიდანაც თვალში სითხე გამოიყოფა და ამის ფონზე ხდება უკვე თვალში არსებული წნევის შემცირება. რამდენიმე სიტყვა რომ გითხრათ ბადურის ჩამოშლაზეც, დრო ბევრი არ გვაქვს, მაგრამ ჩამოშლა პირადად ჩემი სპეციალობა მე ბადურის ქირურგი ვარ და ჩამოშლა ორივე ტერმინი შეიძლება ეს არის დაავადება, როგორც აგიხსენეთ, ბადურაზე არსებული გაჩენილი ესე ვთქვათ ნახევიდან შედის სითხე ბადურის ქვეშ და ხდება ბადურის აშრევება. ეს შეიძლება ნებისმიერ ასაკში დაემართოს ადამიანს, მაგრამ ძირითადად მიდრეკილი არიან მაღალი ახლომხედველები, ვისაც აქვს მაღალი მინუსი, იმიტომ რომ მათი თვალი უფრო გრძელია და მათი ბადურა უფრო თხელია და აქედან გამომდინარე ტენდენცია იმისი, რომ ბადურა ჩამოეცალოთ პირველად მაღალია და ეს არის ადამიანები, ვისაც უკვე რაღაცა ასაკში, მაგალითად 55-დან 60 წლამდე ჩვენს თვალში, ანუ ბადურაზე ეს დამაგრებული მინისებრი სხეული. ეს მინისებრი სხეული ყველასთან ჩვენთან იწყებს ფიზიოლოგიურად მოცილებას, ანუ შორდება. აი რომ შორდება, ხო, სადაც იპოვის ბადურას თხელს, იქ გაიხევა და იმავე წამს თვალში არსებული სითხე რაც არის, თვითონ მინისებრის სხეული 99% წყალია. ანუ ეს წყალი ხრელში შევა, ჩვეულებრივი ფიზიკაა, შევა ხრელში, ჩაგროვდება, ჩაგუბდება და ჩამოსვლის ბადურას. რაც შეეხება ოპერაციას, ესეც ძალიან მაღალი ტექნოლოგიაა, ძალიან ვიწრო განაკვეთებით, ალბათ თითო მილიმეტრიანი, როგორც თქვენ გიყურებიათ, ალბათ ენდოსკოპიური ქირურგია, ესე ვაკეთებთ ჩვენ სამ ოპერაციას. რეაბილიტაცია უფრო გრძელია ვიდრე კატარაქტის, მაგრამ თუ პაციენტი დროულად მოგმართავს, ჩვენს ხელში ეს პაციენტები კეთილსაიმედო შედეგებს ხდებენ, იმიტომ რომ რაც უფრო მალე გაკეთდება ოპერაცია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ოპერაცია უნდა გაკეთდეს მეორე დღეს, მესამე დღეს, ანუ მაქსიმუმ ერთი კვირის განმავლობაში. იქიდან გამომდინარე, რომ უფრო მეტი მხედველობა მიეცეს პაციენტს, რაც უფრო გვიან მოვა, თავისთავად შედეგები პირველად ნაკლებია. ნებისმიერ შემთხვევაში აღდგება მხედველობა თუ არ იმდენად დაგვიანებული მომართვენება, რომ შეიძლება გართულდეს. არის ისეთი დაგვიანებული მომართვენება, რომ შეიძლება საერთოდ ოპერაციასაც აზრი არ აქვს. ეგ ერთი, ან გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოხდეს თვალის როგორც ორგანოს შენარჩუნება. ეს იმას რომ თვალი, როცა დიდი ხნის ჩამოცვლა იწყებს დაპატარავებას, ანუ პტიზისზე მიდის და იჩუტება. და ეს რო არ დაემართოს ადამიანს, ანუ ამისთვისაც კეთდება სპეციალური ოპერაციები, არის სპეციალური იმპლანტები და ასე შემდეგ, რაც რო თვალი შევინარჩუნოთ, მაგრამ ამიტომაც ჩვენ მოვისარგებლოთ ეთერით, რომ პაციენტებმა დროულად მოვიდნენ, დროულად მოგმართონ, რომ დროულად გავუკეთოთ ოპერაციები, რომ ესე ვთქვათ, დროულად აღვადგინოთ მათი მხედველობა. დიახ, და რეკომენდაციები და რჩევები ჩვენი საუბრის ბოლოს, როგორ გავუფრთხილდეთ თვალის ჩის, გავუფრთხილდეთ თვალის ჯანმრთელობას ნებისმიერ ასაკში და განსაკუთრებით 50 გადაცილებულმა ადამიანებმა, 50 წელს გადაცილებულმა ადამიანებმა როგორ უნდა მიხედონ თვალს? ალბათ პირველ რიგში არის სწორი კვება და სწორი ცხოვრების რეჟიმი. ამასაც მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სწორი ცხოვრების რეჟიმი არის, რომ არ უნდა გქონდეთ ჭარბი წონა, არ უნდა გქონდეთ მაგალითად უნდა ეცადო რომ არ გქონდეთ მაღალი წნევა, არ უნდა გქონდეთ ესე ვთქვათ სისხლში შაქარი მაღალი, ანუ უნდა იკვებონ ჯანმრთელად. მაგალითად კვების მხრივ ხო, ანუ თვალს რას დანამატები ჭირდება, ეს დანამატები არის მაგალითად იგივე სტაფილოში, იგივე თევზში, იგივე ასეთ პროდუქტებში, სადაც ეს ვიტამინები და მინერალები. ანუ ეს მითი არ არის, ვთქვათ ბავშვებიდან როგორ ესმოდა რომ სტაფილო, თევზი, ხიზილავა კარგია. მითი არ არის, არა, თვალ მითი არ არის, ანუ ამას თავისი სამეცნიერო მტკიცებულებაც აქვს, არის პრეპარატებიც, ანუ ეს თქვა თვალის ვიტამინები, რომელიც შეიცავს აი ამ ნიუტრიენტებს კონკრეტულად არ ჩამოვთვლი და აქედან გამომდინარე კლინიკური კვლევები ჩატარებულია და დაახლოებით 30% 40% პაციენტებში ვინც ამ ვიტამინებს იღებდა, ანუ მათი დაავადების პროგრესირება ან თუნდაც არ ემართებოდა თუნდაც ეს ასაკობრივი მაკულის დეგენერაცია, ან თუ ემართებოდათ, ესე ვთქვათ, აღარ პროგრესირებდა ისე შორს. ამიტომ აი ამ ნიუტრიენტებთა მიღებას და ამ ვიტამინების მიღებასაც რაღაცა აზრი აქვს. ძალიან დიდი მადლობა. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს და ჩვენს მაყურებელსაც. ოფთალმოლოგი, ვიტრეო, რეტინალური ქირურგი შალვა სხიტყაძე საუბრობდა სტუდიაში.